კარგი ის არის? და გონახე ერთი. ხალხო, ნახეთ ჩემ დედიკოს რა კარგი ჭარხლის წლავი აქვს. ფოთოლი. ნახეთ. ხლოვანები დააფრთხეთ, ვისაც უნდა. ბოსტანიც კარგია აქ ნათელა ბაბოს. ხლოვანები უნდა დაგვიცხოს ნათელა ბაბო. ხლოვანები უნდა დაგვიცხოს ნათელა ბაბო. ჩვენ კი მივხედოთ ჩვენ საქმეებს. ესე, იმაში რო იპოლიტე ხუჩა რო ესე იზავს. რას იზავს? ესე რო შემოირტყავს. ეს ხალათი ის არის, ცოტა ნერვებს მიშლის და სარჭი ავიღოთ, ერთი სარჭი. ჩვენ ეხლა გამორთულია ხო ერთი. ღმერთებო ყველა რელიგიისა, დილასტვინის კაცი დავლიე სამი ხალხო. დინდგელი დავლიე, გირჩის ნაყენი დავლიე. თორე ამდენ სტრესზე კრუნთხვები დამეწყო, ოღონდ პირდაპირი მნიშვნელობით. აჰა, ხო არ ლამაზი გოგო, დამიწერეთ კომენტარებში რანა ლამაზი ხარო. პირი დავიბანე, მაგრამ სახის მკვებავი არ წამიშვია და გამომიშრება კანი. 43 წლის ვარ და ხო უნდა ვიყო ლამაზი. ჩემი სახის მკვებავებია, სხვისი არ გეგონოთ ხალხო. დედა რა ლამაზი სახის კანი გამიხდა. ჯადოსნური სახის აცხები მაქვს, ჯადოსნური. გუშინ რო ვივარჯიშე, კინაღამ წერილი ხო წავიღე ხალხო, დღეს რო ვივარჯიშე, აღარ წავიღე წერილი. ამიტომ ვინც დამწყებები ხართ, არ ქნათ. გაგართობთ ეხლა 1-2 საათი. ღმერთებო, ღმერთებო, ქათქათა ღმერთებო. ალბათ ერთი ნახევარი წელი კიდე მექნება რეზინები და მერე ალბათ ანუ გუშინდელი ვარჯიში ხო იცით როგორი იყო? განახოთ? არ ჩანს. როგორ განახოთ? ანუ გუშინ ვივარჯიშე ესე, მოიცა აი აქ გამოჩნდება. ანუ წარმოგიდგენთ, ეს არის კედელი რა. ეს არის კედელი და ესე გავაკეთე 4 5 6 ჯერ რა. და თავბრუსხვევა დამეწყო. მერე მარცხენა ყური მიბჟუოდა, მარცხენა თვალში მაწვებოდა, ანუ მე მაქვს ხერხემალზე 7 პროტრუზია. ანუ.